გასულ პარასკევს ძლიერი წვიმის შედეგად საფრანგეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში მდინარეები კალაპოტებიდან გადმოვიდა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის ევაკუაცია მოყვა. სამხრეთის თბილ მაქარმა კი პირინეებზე თოვლის მასების დნობა გამოიწვია, რამაც ასევე ხელი შეუწყო წყალდიდობას. ექსპერტები ფიქრობენ, რომ წყალდიდობა შესაძლოა რამდენიმე დღე გაგრძელდეს. წყლის დონე იმატებდა. ჩვენ შინ დარჩენა ვარჩიეთ, რადგან სახლის დატოვება არ გსურდა. შემდეგ მეხანძრეებმა ამ თავ შესაფარში მოგუყვანეს. ოღონდ რამდენი ხნით არ ვიცით. ვითარება ახლა იმაზე უარესია, ვიდრე 2018-19 წლებში იყო. მეტეოროლოგების განცხადებით, პირინეებზე, რომელიც საფრანგეთსა და ესპანეთს ყოფს, გაზრდილია ზვავსაშიშროების საფრთხეც. წყალდიდობის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა ესპანეთის ჩრდილოეთ ნაწილში, სადაც ძლიერმა წვიმამ მდინარეებზე წყლის დონის აწევა გამოიწვია. ასეთი შემთხვევა მე არ მახსოვს. როგორც ჩანს, მთელი ეს წყალი ერთად დაგროვდა და წამოვიდა. შემზარავი სანახავია. ესპანეთში, ნავარის რეგიონში მდინარე არ გაადიდა. წყალი ქალაქებსა და დასახლებებში შევარდა. შეფერხდა ტრანსპორტის მოძრაობა. მდინარის პირას დასახლებული ოჯახები კი სტიქიის ზონიდან გაიყვანეს.